არა მეგობარო, აქ აღარ დაბრუნდე. აქ გაგებანდება ოცნების ნიჭი, ოცნება დაალპეს, წაბილწეს გაქურდეს, ცრემსაც კი დაკარგავს, ლამაზი ბიჭი. Aristokratis sevdiani ghimilit, martlat sevdis morebs gavda misi tvalebi. Saotsra tavmdabali, uqvarda qvelas qvela asakshi da ara mkholod garegnobis gamo. Es adamiani erti didi sxivi iqo, isxivi romelis dges tbilisa da mtel sakartvelos aklia. Diekh, es Levan Abashidzea. Ara megobaro. Ako aresia. Ak daikargeba imeti. ნიჭი აქ ხრება ოცნება ოცნება მე სიახვინით და თუთუნით სიმშვიდეს ვიმკით არა მეგობარო არა ღირს ცხოვრება არა ღირს ცხოვრება რომ ციყო ქრისტე არა ღირს ნუგეში თუ ყულფის მორგება არა ღირს არა ღირს რა გითხრა კიდევ არა მეგობარო არა ღირს ხიმილი მე ვიცი ხიმილსაც დაახჭობს ბოღმა არა ღირს იცხოვრო ხმერთივით ვირივით არა ღირს იცხოვრო ფხიზელმა ლოთმა არა მეგობარო არა ღირს სიმშვიდე არაღირს სიყვირო გაჩუმდე მორცხვა და არაღირს სიხარულს სიყვარულს იმკიდე ტალახში გისრიან სიწფელეს როცა არსებობს წამება წამების სიჩქარით შენს ხსოვნას ვაჩუქე ერთ-ერთი წამი უაზროდ ტკივილით რაღაცა გითხარი უშენოდ თოვლიან ყინვიან ღამით არა მეგობარო აქ აღარ დაბრუნდე აქ გაგეფანდება ოცნების ნიჭი ოცნება დაალპეს წაბილწეს გაქურდეს ცრემსაც კი დაკარგავ ლამაზი ბიჭი